შეზღუდული შესაძლებლობის მქონე 15-მდე მოზარდი ბათუმში ექსკურსიაზე იმყოფებოდა. ABM ტერმინალს ფოთისა და სხვა კომპანიების ფინანსური დახმარებით ორგანიზება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კავშირს ინტელექტ პლუს ეკუთვნის. Акциის მიზანია ხელი შეუწყოთ შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაცია საზოგადოებაში და გაულამაზოთ მათ დღე. ჩვენ ყოველ ზაფხულს ამას საკურორტო სეზონზე ვცდილობთ რომ გავაკეთოთ. ეს ჩვენი მეორე ვიზიტია წელს რო ტარდება და რა ვიცი ბავშვები გაერთობიან, იმიტომ რომ მათი ცხოვრება ისეთ მდგომარეობაში არიან რომ ძალიან უფრო მეტად სახლებში უწევთ ყოფნა და ბინებში და ცოტა გვინდა რომ ჰაერზე გავიყვანოთ. ბავშვები ბათუმის დელფინარიუმს და ცირკს სტუმრობდნენ. მათ ბულვარშიც გაისეირნეს. შარშანცი ვიყავით წასულები და გავერთოთ ირვალი ბაღნე ვიყავთ და წაყვანილი და წეს კიდე მიყვას გასართობთ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კავშირი ინტელექტ პლუსი მსგავს აქციებს სისტემატურად აწყობს.